Tetritsqaros municipalitetshi Didgoris velze dges Didgorobis sakhalkho dgesasauli aghenishneba. Ghonizebis pargebshi specialur sivtsebshi moetsqoba kartuli retsvisa da khelovnebis nimushebis gamopena gaqidva. Zarmochindeba traditsiuli samosi, ornamentebi da kulinaria. Ghonizebas premier-ministri Mamuka Bakhtadze, prezidenti Salome Zurabishvili, diplomatiuri korpusis zarmamadgenebi da sasuliero pirebi esrebian. Pirvelikshi msurt sakartvelos meulotso chveni eronuli dgesasauli Didgoroba. Didgori არის სიმბოლო, რომ როდესაც ქართველი ერი ერთსულოვანია, გამარჯვება აუცილებლად იქნება. Თითოეულ საქართველოს მოქალაქეს და საქართველოს გულშემატკივარს მინდა მივულოცო დღევანდელი დღე.